საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია სილკნედი. მოგესალმებით, ჩვენ წინა გაკვეთილებზე განვიხილეთ ორგანიზმების გამრავლების ფორმები, უსქესო გამრავლება და სქესობრივი გამრავლება. სქესობრივი გამრავლების დროს ყველა ორგანიზმი თავის განვითარებას იწყებს ერთი უჯრედიდან, ხშირად ეს არის განაყოფიერებული კვერცხუჯრედი, ანუ ზიგოტა. ორგანიზმის ინდივიდუალურ განვითარებას, რომელიც იწყება ზიგოტიდან და გრძელდება სიკვდილამდე, ეწოდება ონტოგენეზი. ონტოგენეზი ტარდება ორგანიზმის დაბერებითა და სიკვდილით. ონტოგენეზში არჩევენ ორ პერიოდს. ეს არის ემბრიონული პერიოდი, ანუ ჩანასახოვანი პერიოდი და პოსტემბრიონული პერიოდი, ანუ ჩანასახის შემდგომი პერიოდი. ჯერ განვიხილოთ, მოდით, ემბრიონული პერიოდი, ანუ ემბრიოგენეზი. ორგანიზმის განვითარებას, რომელიც იწყება ზიგოტიდან და გრძელდება ორგანიზმის ჩანასახოვანი გარსებიდან გამოსვლამდე ან დაბადებამდე, ემბრიოგენეზი ეწოდება. ემბრიოგენეზი ცხოველებში რამოდენიმე სტადიისგან შედგება. პირველი, ეს არის დაყოფის სტადია, როდესაც ზიგოტა მიტოზურად იწყებს დაყოფას. ზიგოტის დაყოფას სწორედ განაყოფიერება აძლევს სტიმულს. ჩვეულებრივი მიტოზური გაყოფისაგან ზიგოტის დაყოფა მიტოზურად განსხვავდება იმით, რომ იგი ძალიან ჩქარა მიმდინარეობს ინტერფაზის პერიოდის შემცირების ხარჯზე. ყოველ წარმოშობილ ახალ ოჯრედს ბლასტომერი ეწოდება. რაც უფრო იზრდება ბლასტომერების რიცხვი, მით უფრო მათი ზომა მცირდება. მოდით, ემბრიოგენეზი როგორ მიმდინარეობს ცხოველურ ორგანიზმში, ეს განვიხილოთ ილუსტრაციის მიხედვით. ეკრანზე თქვენ ხედავთ ემბრიონალური განვითარების სტადიებს. პირველი, რაც ჩანს, ეს არის ზიგოტა. ზიგოტა შემდეგ იწყებს მიტოზურად გაყოფას და წარმოიქმნება უჯრედები, ახალი უჯრედები, იდენტური უჯრედები, რომელთაც ბლასტომერები ეწოდებათ. თქვენ ხედავთ, რომ ბლასტომერების რაოდენობა რაც უფრო იზრდება, მით უფრო მცირდება უჯრედების ზომაში. რადგან, როგორც გითხარით, ძალიან სწრაფად ხდება მიტოზური დაყოფა, შემცირებულია ინტერფაზის ხანგრძლივობა და უჯრედები ზომაში ზრდას ვეღარ ასწრებს. უჯრედების დაყოფა ხდება რასაკვირველია კვერცხუჯრედში დაგროვებული საკვები ნივთიერებების ხარჯზე. შემდგომი სტადია არის ბლასტული სტადია. როგორც ხედავთ, ბლასტულა შედგება ერთშედ განლაგებული უჯრედებისაგან. ბლასტულას აქვს სფეროსებური ფორმა, შიგნით მოსთავსებული არის სიღრუე, მას ბლასტოცელი ეწოდება და იგი სითხით არის ამოსებული. ამის შემდეგ იწყება შემდეგი სტადია, რასაც გასტრულაციის სტადია ეწოდება და წარმოიქმნება გასტრულა. დავაკვირდეთ, გასტრულა შედგება ორი შრისაგან, აქ უკვე უჯრედები მეორე შრედ არის განლაგებული. ეს ორნაირად შეიძლება წარმოიქმნას, შესაძლებელია, რომ ახალი წარმოქმნილი უჯრედები მეორე შრედ განლაგდეს და შესაძლებელია, რომ ბლასტულა ჩაიზნიქოს და ეს უჯრედები განლაგდეს შიგნიდან მეორე შრედ. ამრიგად გასტრულა ორშრიანია, მას გააჩნია გარეთა შრე ექტოდერმა, შიგნითა შრე ენტოდერმა და გააჩნია ნაწლავის პირველადი ღრუ. შემდეგ უკვე იწყება შემდგომი სწრაფი დაყოფა უჯრედებისა მიტოზურა და წარმოიქმნება მესამე შრე, რასაც მეზოდერმა ეწოდება. სწორედ აი ამ სამი შრის, ენტოდერმის, ექტოდერმის და მათ შორის მეზოდერმის განლაგება განაპირობებს შემდეგი სტადიის ორგანოგენეზის დაწყებას და მის განვითარებას. ამ სტადიაზე ექტოდერმას გამოიყოფა უჯრედების ნაწილი, რომლისგანაც წარმოიქმნება ნერვული ფირფიტა. ხედავთ მას თქვენ სურათზე, ნერვული ფირფიტა.
ნერვული ფირფიტი იწყება, შემდგომში წარმოიქმნება ნერვული მილი, ხოლო ხერხემლიანებში ნერვული მილიდან წარმოიქმნება თავის ტვინი და ზურგის ტვინი. Მეზოთერმას გამოეყოფა უჯრედების ჯგუფი, რომელიც თავსდება ზუსტად ნერვული ფირფიტის ქვეშ და მისგან წარმოიქმნება ქორდა. Თითოეული შრისგან შემდეგ ვითარდება უკვე სხვადასხვა ქსოვილები და ორგანოები. ექტოდერმიდან ნერვული სისტემის გარდა კიდევ ვითარდება კანის წარმონაქმნები, რქოვანი დანამატებით თავისი და აგრეთვე მხედველობისა და სმენის ორგანოები. Ენტოდერმიდან ძირითადად ვითარდება საჭმლის მომნელებელი სისტემა და სუნთქვის ორგანოთა სისტემა. რაც შეეხება მეზოდერმას, მეზოდერმიდან ვითარდება კუნთები, ჩონჩხის შემადგენელი ძლოვანი ქსოვილი, ხრტილოვანი ქსოვილი, ასევე მისგან ვითარდება გამომყოფი ორგანოს სისტემა და გამრავლების ორგანოთა სისტემა. Თუმცა ჩვენ უნდა გვახსოვდეს ერთი რამ, რომ თითოეული ორგანოს და ორგანთა სისტემის წარმოქმნაში მონაწილეობას მხოლოდ და მხოლოდ ერთი რომელიმე კონკრეტული ჩანასახოვანი შრე არ ღებულობს მონაწილეობას. Უფრო ხშირად სამივე შრე ღებულობს მონაწილეობას სხვადასხვა ორგანოებისა და ორგანთა სისტემების ჩამოყალიბებაში. Მაგალითად, ძუძუმწორების კანის წარმოქმნაში მონაწილეობას ღებულობს როგორც ექტოდერმა, ასევე მეზოდერმა. გარდა ამისა, ჩანასახის განვითარების პროცესში ორგანოების შემადგენელი ქსოვილების და თვით ორგანოების ჩამოყალიბებაზე გავლენას ახდენენ მეზობელი უჯრედები და მეზობელი ქსოვილები. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომელიც ჩვენ უნდა გვახსოვდეს. Ემბრიონის განვითარება, მას როგორც ვთქვით, ერთი უჯრედის ზიგოტის მიტოზური დაყოფის შედეგად ხდება. მაშინ ისმის კითხვა, როგორ ფიქრობთ, რა განაპირობებს უჯრედების მრავალფეროვნებას და შესაბამისად შემდეგ ქსოვილების მრავალფეროვნებას? Როდესაც ქსოვილების შემადგენელი უჯრედები განსხვავდებიან ერთმანეთისაგან ფორმით, აგებულებით, თვისებებით და შესაბამისად შესრულებული ფუნქციებით. ისინი ხო მიტოზური დაყოფის შედეგად წარმოიქმნება. როგორც ვიცით, მიტოზური დაყოფა უზრუნველყოფს უჯრედებში იგივე მემკვიდრობით ინფორმაციის გადაცემას, რაც დედისეული უჯრედისთვის იყო დამახასიათებელი. ანუ ყველა უჯრედში არის ქრომოსომული იგივე ქრომოსომების იგივე კომპლექტი, რაც იყო დამახასიათებელი ზიგოტისათვის. Აი ხოლმე თქვენ ეკრანზე ხედავთ, თუ ზიგოტიდან როგორი მრავალფეროვანი ქსოვილები წარმოიქმნება. აი მაგალითად ზიგოტიდან წარმოიქმნება გლუკუნთოვანი ქსოვილი, ჩონჩხის განივზოლიანი, გლუულის განივზოლიანი ქსოვილი, ნერვული ქსოვილი, სისხლი, ძლოვანი ქსოვილი და ასე შემდეგ, რომლებიც ძალიან მკვეთრად განსხვავდებიან ერთმანეთისაგან აგებულებით, თვისებებით და შესრულებული ფუნქციებით. Ეს დიფერენცირება დაკავშირებულია იმასთან, რომ სხვადასხვა ქსოვილის უჯრედში სხვადასხვა გენი ფუნქციონირებს. Ადამიანის გენოტიპისათვის დამახასიათებელია ათასობით გენი და ყველა უჯრედში ყველა გენი არ ფუნქციონირებს. Არამედ ზოგიერთი გენი, ასე ვთქვათ, ჩართულია, ხოლო ზოგიერთი არის გამორთული. ამაზე გავლენას ახდენს უამრავი ფაქტორები, მათ შორის თვითონ უჯრედში წარმოქმნილი ფერმენტები, მრავალუჯრედიან ორგანიზმებში ჰორმონები, ტემპერატურა და ასე შემდეგ. საერთოდ ჩანასახის განვითარებაზე ძალიან დიდ გავლენას ახდენს როგორც შინაგანი, ისე გარეგანი ფაქტორები. შესაძლებელია დაჩქარდეს ჩანასახის განვითარება ან პირიქით შეფერხდეს. თქვენ ახლა ეკრანზე ხედავთ, თუ რა ფაქტორებმა შეიძლება მოახდინოს გავლენა ადამიანის ჩანასახზე. Ადამიანის ჩანასახზე გავლენას ახდენს მაგალითად დედის ასაკი, დედის ჯანმრთელობა, მისი მემკვიდრეობითი ფაქტორები, წევა თუ არა დედა თამბაქოს, იღებს თუ არა ალკოჰოლს. ასევე ჩანასახზე ძალიან დიდ გავლენას ახდენს თანამედროვე მედიკამენტები, სხვადასხვა ნარკოტიკული ნივთიერებები, გარემოს დამაბინძურებელი ფაქტორები, ნიადაგის, ჰაერის, წყლის შემადგენლობა.
როგორ ფიქრობთ, როგორ ხდება სხვადასხვა საკვები ნივთიერებები დედის ორგანიზმიდან ჩანასახში, თუ დააკვირდებით ჩანასახიდან გამოდის ჭიპლარი, რომელშიც ჩანასახის სისხლ ძარღვებია და იგი პლაცენტაში წარმოქმნის კაპილარულ ქსელს და კაპილარი კი პლაცენტა კი შეზრდილი არის დედის საშვილოსნოს კედელთან, რომელიც ასევე მდიდარი არის კაპილარული ქსელით. სწორედ დედის სისხლში მოხვედრილი სხვადასხვა ტოქსიკური, ანუ მომწავლენი ნივთიერებები შეიძლება მოხვდეს სისხლით ჩანასახში და მან უარყოფითი გავლენა მოახდინოს. შესაძლებელია შეცვალოს კიდევაც მემკვიდრობითი მატერიალური ფაქტორი დნმ, ისე რომ ჩანასახში შეიძლება სხვადასხვა მუტაციები იქნეს გამოწეული. როგორც ვთქვით, ჩანასახის განვითარებაზე დიდ გავლენას ახდენს აგრეთვე დედის ასაკი. 16 წლამდე გოგონების ორგანიზმი არის მომზადებელი ჩანასახის განვითარებისათვის, ამიტომ სხვადასხვა დარღვევები მიმდინარეობს ჩანასახის განვითარების დროს და შესაძლებელია ბავშვი დაიბადოს სხვადასხვა პათოლოგიებით. გარდა ამისა, მათი ახალგაზრდა მომავალი დედების მენჯის სარტყელიც არ არის ჩამოყალიბებული და შესაძლებელია ბავშვმა სხვადასხვა სამშობიარო ტრავმებიც მიიღოს. მაშ ამრიგად ჩვენ დღეს ვისაუბრეთ ონტოგენეზის ერთ-ერთ ეტაპზე, ემბრიოგენეზზე და იმაზე, თუ რა ფაქტორები ახდენს გავლენას ემბრიონის განვითარებაზე. ამით დღევანდელი გაკვეთილი ამოიწურა. მადლობთ ყურადღებისათვის.